გამარჯობათ, მოგესალმებით, მეგობრებო. მოდი ჯერ არ დავიწყებ, რამოდენიმე წამი მანიშნე და შემდეგ დავიწყებ საუბარს. კარგით, გამარჯობათ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენ ახლა ამ წუთში ვიმყოფებით გლდანი ნაძალადევის რაიონში, კონკრეტულად ეს არის შეშელიძის ქუჩის მიმდებარე ტერიტორია. მე დღეს მთავრობის ხდომაზე ვისაუბრე და კიდევ ერთხელ გავაკეთებ განმარტებებს, რომ ჩვენ დედაქალაქში სამწუხაროდ გვაქვს ისეთი ადგილები, რომელიც ასე დავარქვათ, არის შავი ზონები. ეს არის მეწყერ საშიში ადგილები, დამეწყრილი ზონები, რომელიც გარკვეულ საშიშროებას წარმოადგენს. ჩვენ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ასახული გვაქვს და ყოველ ყოველთვიურ დაკვირვებას ვაწარმოებთ ამ კონკრეტულ ადგილებში და ეს შეშელიძის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაც არის დამეწყრილი ადგილი და სერიოზულ პრობლემას წარმოადგენდა როგორც მოსახლეობისთვის, აი თქვენ ახლა მინდა ვაჩვენოთ ადამიანებს, აქ ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს, განთავსებულია 16 სართულიანი საცხოვრებელი სახლები, 9 სართულიანი სახლები, ну ძალიან ბევრი ესეთი ძალიან ანუ ბევრი ადამიანი ცხოვრობს და ასევე პრობლემა არის თვითონ შეშელიძის ქუჩაზე, სადაც განთავსებულია სამრეცხაოები, რესტორნები, კაფე-ბარები და ასევე მათთვისაც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენდა. აი ეს კონკრეტული ადგილი, სადაც ახლა ვიმყოფებით და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან ბევრი წერილი, ძალიან ბევრი თხოვნა შემოდიოდა აქ მცხოვრები ადამიანებისგან, იმიტომ რომ რა თქმა უნდა საშიშროებას წარმოადგენდა მათთვისაც და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს პრობლემა რაც შეიძლება სწრაფად მოგვეგვარებინა, დავიწყეთ სამუშაოები. მოდი ახლა მე დეტალურად გაჩვენებთ თქვენ თუ რა ტიპის სამუშაოები მიმდინარეობს და ასევე გაჩვენებთ კონცეფციას თუ რა უნდა გაკეთდეს. ბატონო პაატა, მოგესალმებით. რო აუხსნათ მოსახლეობას თუ რა ტიპის სამუშაოები და ეს გეგმაც რო ვაჩვენოთ რა. ეს არის მეწყრული უბანი, რომელიც საკმაოდ მოძრავი იყო. და რომელიც ნებისმიერ დროს ხიფათს უქმნიდა აქ ცხოვრებ კორპუსებს და აგრეთვე შეშელიძის ქუჩას. ეს სამშენებლო ადგილი არის ტენდერში გათამაშებული ახალი ტიპით, რომელთა ჩვენ მივესალმებით. ეს არის მშენებლობა, პროექტირება ერთად. ანუ პროექტირება ჩვენი პრობლემა იყო და ჩვენ გერმანელ სპეციალისტებთან ერთად ჩავატარეთ საკმაოდ სერიოზული სამუშაო, დამატებითი კვლევები და მოდელირებები და ეს არასტაბილური უბანი სხვადასხვა კონსტრუქციული გადაწყვეტილებებით, რომელიც უახლესი ევროპულ მიღწევებს ეფუძნება, დღესდღეობით გადაქცეული იქნება ამ მშენებლობის დამთავრების შემდეგ აბსოლუტურად სტაბილურ უბნად. რაში გამოისახება? პირველ რიგში ჩვენ შუაში, ეხლა თქვენ სადაც გეხართ, ჩვენ გავაკეთეთ ხიბინჯოვანი კედელი თავისი ხიბინჯების გამაერთიანებელი ფილით, რომელსაც თქვენ აქ ხედავთ. ესეც შეგვიძლია ვაჩვენოთ აი ეს ხედავთ მთლიანად, რომელიც აბსოლუტურად უკვე მთლიანად სტაბილურობას უქმნის ამ კორპუსებს. მთლიანად. ანუ აქ მცხოვრებ მოსახლეობას შეგვიძლია უკვე გადაწყვეტილებით ვთქვათ, რომ ამ კონკრეტული სამუშაოებით, რომელიც უკვე წარმოებული იქნა, არანაირი პრობლემა არ აქვს. დიახ. იმისათვის რომ გავითვალისწინოთ, საქართველოს არის სეისმური რეგიონი, ამიტომ დამატებით ჩვენ ვაკეთებთ ქვემო ნაწილში ხიბინჯოვან კედელს თავისი 25 მეტრიანი ანკერების დაჭერით და აგრეთვე ზემოთ ვაკეთებთ ისევე ხიბინჯოვან კედელს თავისი 25 მეტრიანი სპეციალური ანკერებით. ეს სიახლეებია საერთოდ საქართველოში. აქ მოხდება მთლიანად დასტაბილურება ამ კონსტრუქციის და დრენირება, ხოლო ის ადგილები, სადაც დღეს სხვადასხვა საწარმოებია, მცირე საწარმოებია გათვალისწინებული, რესტორნები, სამრეცხაოები და ასე შემდეგ მოცილებული იქნება ამ იმას ეგრეთ წოდებული ფრანგული კედელით, რომელიც არის არმირებული მიწის კედელი, რომელიც საკმაოდ იერს მიცემს ამ არეალს. ეს ყველაფერი დამთავრდება მომავალ წლის დასაწყისში. მადლობა ბატონო პაატა. ესე იგი სამუშაოებს რაც შეეხებათ, როგორც გითხარით და ვაჩვენოთ ახლა თუ რა ტიპის სამუშაოები მიმდინარეობს. აი ეს არის ის პირველი კედელი, რომელზეც იყო საუბარი და ასევე უნდა აღინიშნოს ერთი საინტერესო გადაწყვეტილებაც. აი დასრულებული იქნება, აი როგორც ის პირველი ნაწილი არის, აი ეგეთი ტიპის ბეტონის ზედაპირით და აქ ვფიქრობთ, ჩვენ ეხლა ვმჟელობდით და მე მგონი ძალიან კარგი იქნება. ეს რომ უფუნქციოდ არ დავტოვოთ, უფუნქციოდ არ დარჩეს, მე მგონი საუკეთესო გამოსავალი იქნება. განმოთავსოთ სპორტული მოედანი, შეიძლება კალათბურთის, საფეხბურთო მინი მოედანი, სადაც აქ მცხოვრებ ახალგაზრდებს, ადამიანებს ასევე ექნებათ შესაძლებლობა
ეს იყოს არა მხოლოდ როგორც ბეტონის ზედაპირი, არამედ ისარგებლონ ამ კონკრეტული ინფრასტრუქტურით და ან კალათბურთი ითამაშონ, ან ფეხბურთი ითამაშონ. მოდი ახლა ჩვენ შეგვიძლია ცოტა იქეთ გადავიწიოთ და ვაჩვენოთ შეშელიძის ქუჩაზეც თუ რა მდგომარეობაა. ზოგადად ეს პრობლემა 90-იანი წლებიდან წარმოიშვა, აი ნაპრალებიც ვაჩვენოთ, ეს ძველი ნაპრალები, იმიტომ რომ ეს ცოცავი ადგილია, რომელიც პრობლემას წარმოადგენს. მთლიანად შეიძლება ითქვას, რომ წყლით არის გაჟღენთილი სიღრმეში. რა თქმა უნდა, ამას თავისი სანიაღვრეებიც ექნება, ყველაფერი მოეწყობა იდეალურად. აი ეს არის შეშელიძის ქუჩა, სადაც ქვემოთ გზის გასწვრივ ძალიან ბევრი ობიექტია განთავსებული. არის სხვადასხვა ტიპის სამრეცხაოებია, ბენზინგასამართის სადგურები, კაფეები, რესტორნები, რომელთაც რა თქმა უნდა სერიოზული პრობლემა ექნებათ, იმიტომ რომ არის მონაკვეთები, სადაც მიწა უშუალოდ შეშელიძის ქუჩაზეა უკვე ჩამოსული და ეს რა თქმა უნდა სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს და წარმოადგენდა ჩვენ რომ ჩარევა არ გაგვეკეთებინა. შესაბამისად, ეს არის მნიშვნელოვანი პროექტი, 21 მილიონი დაიხარჯება და მომავალი წლის იანვრისთვის უნდა იყოს დამთავრებული ყველანაირად მოწესრიგებული, ყველანაირად უსაფრთხო და მნიშვნელოვანი არის ასევე ის, რომ აქ როგორც წნეთი, ბეთანია ახალდაბის გზაზე იქნა გაკეთებული, იქნება 24 საათიანი მეთვალყურეობა შესაბამისი დანადგარებით, რომ რაიმე პრობლემა არ წარმოიშვას, ანუ ზედამხედველობა გაგრძელდება პროექტის დასრულების შემდეგაც. ეს იყო მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა ამ კონკრეტულ პროექტთან მიმართებაში და სხვა დამატებით სიახლეებს, რომელიც მინდა მოგაწოდოთ, მომდევნო დღეების განმავლობაში ჩვენ გვექნება შესაძლებლობა და საშუალება ამ პანდემიამ გარკვეული შეფერხებები, პრობლემების შექმნა, თუმცა არავითარ შემთხვევაში არ უნდა გავჩერდეთ უფრო მეტი შემართებით, უფრო მეტი ძალისხმევით უნდა ვაკეთოთ ჩვენი საქმე, რომ თბილისი რაც შეიძლება სწრაფად დავაბრუნოთ იმ ჩვეულ ცოცხალ რიტმში, რაც პანდემიამდე იყო და მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ყველა მიმართულებას, რომ სამუშაოები აღდგეს და ქალაქმა დაიბრუნოს ჩვეული ცხოვრების რიტმი. თუმცა აქაც უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილები და მაქსიმალურად დავიცვათ და გავითვალისწინოთ ყველა ის მოთხოვნა, რაზეც ჯანდაცვის დარგის სპეციალისტები გვეუბნებიან, რომ გაუფრთხილდეთ ერთმანეთის სიცოცხლეს და ჯანმრთელობის უსაფრთხოებას. მე ახლა დაგემშვიდობებით, ყველას მინდა მშვიდობიანი დღე გისურვოთ და მგითხავთ, რომ ყველაფერი იქნება ძალიან მაგრად. აბა დროებით.